მოგესალმებით, მეცხრეახი საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. ეს არის ახალი ექვსი სტუდიაში. თქვენთვის თამთა სანიკიძე მუშაობს. Am tot epșe cartus hamzvanelobă să gângi bo pres conferenția sitcăp cine s-ar snobilia isrom jgupis tanam șomle biznațele procuratura și daibares. Ase vă snobili hteba isitrom rva tanam șomles angarișe bida udzrau modzravi coneba dau gadages. Cartușe mim din repres conferenția și cuen gamușe bis slelobis as pirda pir eter și ceaptaut. Ahali culevișe de gebi vis misem de ca parlamentul arceu nepșe hmas am tema zertert ma americulma companiam gamokit hoa ceatara. Gamokit hoa smihedit snobili gahtorom cartuloț nebas hmas gamokit hulta ormuțta ori proces. Naționalul მოძრაობას კი 41. Americulma compania Pension Berland ma საქართველოს მოსახლეობის ნაწილი 3-დან 15 ივლისამდე გამოკითხა. Სულ გამოიკითხა 1980 ადამიანი. Ამ ადამიანებმა პასუხი გასცეს კიდევ რამდენიმე შეკითხვაზე, მათ შორის ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევის, საქართველოში დემოკრატიის დონის, პოლიტიკოსების ცნობადობის, სამუშაო ადგილებისა და მცირე და საშუალო ბიზნესის შესახებაც. Შეგახსენებთ, რომ Pension Berland-ი მარკეტინგულ კვლევებში მსოფლიოს ერთ-ერთი მოწინავე კომპანია. Ის ასზე მეტ ქვეყანაში მუშაობს და თანამშრომლობს ისეთ კომპანიებთან, როგორებიცაა Microsoft, Intel, Ford Motors. Pension Berland-მა საქართველოში კვლევა ორგანიზაცია ევროპული პლატფორმა დემოკრატიის განვითარების დაკვეთით ჩაატარა. Young people here კვლევებმაც ხატყო, რომ ბევრ ადამიანს კითხვებზე პასუხის გაცემის ეშინია, რომ გაცილებით მეტი ოპტიმიზმია ახალგაზრდებში, ვიდრე ასაკოვან ხალხში. შეიძლება ადამიანები არიან პროვოცირებულნი ცვლილებებზე, მათ სურთ, რომ სხვა რაღაცეებიც გაკეთდეს, რა თქმა უნდა სოციალური პრობლემა დომინირებს, უფრო მეტად ვიდრე ჯანდაცვის პრობლემები. Და ჩვენ ისევ უბრუნდებით ქართულში დაანონსებულ პრეს კონფერენციას, ჩვენ ახლა ქართულში მიმდინარე ბრიფინგს პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. Მე შეგახსენებ, რომ წინასწარ ცნობილია მხოლოდ ის, რომ ქართულ რვა თანამშრომელს დაყადაღებული აქვს როგორც საბანკო ანგარიშები, აგრეთვე უძრავ მოძრავი ქონება. სავარაუდოდ დღევანდელი პრეს კონფერენციაც სწორედ ამ თემას მიეძღვნება. ცნობილია ისიც, რომ თანამშრომლების ნაწილი ხვალ პროკურატურაში არიან დაბარებულები. საქართველოს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა კიდევ ერთი უპრეცედენტო და პოლიტიკურად ანგაჟირებული გადაწყვეტილება მიიღო, როდესაც ბანკ ქართულს რვა თანამშრომლის უძრავ მოძრავ ქონება დააყადაღეს საერთო თანხით დაახლოებით 1,100,000 ლარზე, იმ მოტივით, რომ თქვენ ჩვენ ვერ დაუსაბუთეთ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს, ჩვენს მიერ პოლიტიკურ პარტიაში და მოძრაობაში, ხედულებაში მოქვს IP ქართული ოცნება და პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ანგარიშებზე გადარიცხული შემოწირულობები. უპრეცედენტო და პოლიტიკურად ანგაჟირებული იქიდან გამომდინარეა, რომ თურმე, მიუხედავად იმისა, რომ ყველანი დაბარებულები ვიყავით და წარვდეკით სულ ყველა ჩვენი თანამშრომლები და მათ შორის მეც, ხელფასის ცნობები და ჩვენი შემოსავლების ოფიციალური დოკუმენტები თურმე ვერ დაგვიდასტურებია, ვერ წერ ჩვენთანგანს წყარო და მათ შორის განსაკუთრებით უნდა გაუსვა ხაზი ჩემი თანამშრომლის ირაკლი ბერაიას შემთხვევას, რომელსაც სამი შეტანა აქვს, სამი გადარიცხვა აქვს პარტიის ანგარიშზე, 100, 200 ლარი და 23000. ვერც 100 დაუსაბუთებია, ვერც 200 და ვერც 33000. შეიძლება ვთქვათ, ალბათ მოგელაძეს ეჭვი შეპარვოდა, ვთქვათ, იმ ფის
გულებაში, რომელიც ბატონმა ირაკლი ბერაიამ წარუდგინა 33000 ნაწილში, მაგრამ გას რომელსაც 4000-ზე მეტია ხელფასი, როგორ შეიძლება ვერ დაასაბუთოს 100 ლარის შეტანა ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ხარჯის ასანაზღაურებლად. მე მინდა საზოგადოებასაც და პირველ რიგში საზოგადოებას არ მივაყენებ ამ შეურაცხყოფას. მოგელაძეს უთხრო 4000 ლარში, 4000 ლარში 40 100 ლარი შედის. და რა არის აქ დასასაბუთებელი? მიტომეტეს რომ პირადად მე გახლდით გუშინ კალბატონ მოგელაძესთან და ახსნაც გავაკეთე, რასაც თქვენ წინაშეც გავიმეორებ და საბუთებიც მიუთხრე. რა ამ შემთხვევაში ჩემი შემოწირულობის მთავარი საფუძველი იყო ჩემი აღშფოთება იმასთან დაკავშირებით, რომ უკვე მიათეთვია საქართველოს ხელისუფლება აღმირახსნილ და უპრეცედენტო ფაქტობრივად ომს აწარმოებს ქართულ ბანკთან. უამრავი დანაშაულებრივი ქმედებით უამრავი ზარალი მოგვაყენეს ჩვენ. და ზუსტად იმასთან დაკავშირებით, რომ განსაკუთრებით აღშფოთდი, როცა ყოველგვარი ახსნა განმარტებს დასაბუთების გარეშე დროებით ადმინისტრაციამ გამანთავისუფლა სამსახურიდან და ამ განთავისუფლების კომპენსაცია მომცა 17000 ლარის ოდენობით, ეს 17000 ლარი შევიტანე. რა არის აქ ქალბატონი მოგელაძეს გაუგებარი და რატო შეიძლება თქვა ეჭვი შეპარვოდა, რომ ნოდარ ჯავახშვილს ქონდა წყარო, როცა მიუტანე დოკუმენტი, რომელიც ბატონი უგულავას და ზარქუას ხელმოწერით მივიღე მე როგორც კომპენსაცია ჩემი სამსახურიდან უსაფუძვლო და უკანონო განთავისუფლებასთან დაკავშირებით. ანალოგიური ახსნა ქონდა დირექტორატის ყველა წევრს. მათ შორის აგერ ჩემს გვერდზეზეა ჩემი მოადგილეები, რომლებიც ასევე უსამართლოდ და დაუსაბუთებლად განთავისუფლეს და ზუსტად ის თანხა შეიტანათ ნომადგანმა, რაც კომპენსაციად მიიღეს ამ დროებითი მართლობის მხრიდან. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ნებისმიერი ბაც საკითხის ირგვლივ შეიძლება გააკეთო ნებისმიერი განცხადება, მაგრამ ოფიციალურ ხელმოწერულ დოკუმენტს არ დავეყნობი და მერაც მომივა ტვინში იმას გავაკეთებო. აი დაახლოებით ეს სიტუაციაა დღეს ქალბატონი მოგელაძე სამსახურთან და არა მარტო ქალბატონი მოგელაძე სამსახურთან, იმიტომ რომ ხვალე 10 საათზეც უკვე უკვე სასამართლოში ვარ დაბარებულები. დღეს აი სულ 1 საათის წინ დამირეკა მოსამართლის თანაშემწემ, თუ არ ვიცი ვინ, და 10 საათზე მეც და ყველა ჩემი თანამშრომლებიც მიგვიწვიეს იქ, ანუ ხვალე უკვე სასამართლო განხილვა იქნება და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ მიღებული იქნება გადაწყვეტილება, რომ თითოეულ ჩვენთაგანი უნდა დაჯარიმდეს ხუთმაგი ოდენობით, ანუ 1,100,000 საბოლოო ჯამში. აი ეს დამოკიდებულება კანონთან, სამართლიანობასთან და პოლიტიკურ მეტოქესთან უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ ფიქრობ ჩვენ მაყურებელთა შორის არავის არ ეპარება ეჭვი, რომ არც ნოდარი ჯავახიშვილის დათო გალუაშვილის ძინავდე არ იბძვის არავინ. ესენი თვლიან, რომ უნდა დაშინონ მთელი ქართული საზოგადოება, რომ ვერც ერთი კაპიკი შეტანა ვერ მოახერხოს ადამიანმა, იმიტომ რომ თუ ადამიანი პიროვნება, რომელსაც 3000-ი თუ 4000 ლარი აქვს თვეში ხელფასი, ეს 4000 ლარი არ გამოდგება იმის არგუმენტად, რომ 100 ლარი შეტანა შეუძლია ნებისმიერი პარტიის ანგარიშზე შემოწირულების სახით. ეს ნიშნავს, რომ საქართველოში არავის არ აქვს არც ერთ ფიზიკურ პირს, არც ერთი კაპიკის შეტანის უფლება, არც ერთი პარტიის, ასე ვთქვათ, ანგარიშზე შემოწირულების სახით. რომ მოგეხსენება თუ 4000 ლარი და 100 ლარი რა თანაფარდობაშია ერთმანეთთან. აი ეს არის პრაქტიკულად ის, რაზეც მოგვიწევს ალბათ ყალე სასამართლოში კამათი, შემდგომ ალბათ კიდე შემდგომ ინსტანციაში, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველაფერი დარწმუნებული ვარ დამთავრდება, იმით რომ ეს ხელისუფლება დაიწყებს ჩვენი ქონებების საჯარო გაყიდვას, თუმცა აქაც არაფერი არ არის საშიში და უბედური, იმიტომ რომ ის რაც უკვე ჩაატარეს, ეს არის ერთმნიშვნელოვანი ფარსი და საზოგადოებას ახლა პირველად გაუხსნი იმ ნაწილს, გამოაშკარებ იმ ნაწილს, რომელიც ჩაატარეს. თქვა ერთ შემთხვევაში 80000-ად დაახლოებით შეფასებული სახლი გაიყიდა, იმიტომ რომ ვაჭრობა მიდიოდა 1,700,000. ჩვენც აქ ვიქნებით, ჟურნალისტებიც და ქართული საზოგადოებაც, აღმოჩნდება, რომ ის სახლები, რომლებიც თვითონ გაიყიდა, არავის არ უყიდია. სინამდვილეში ფული არავის არ გადაუხდია. თორე წინაღრი შემთხვევაში, აი 180000-ად შეფასებულ სახლში თუ 1,700,000 ბინაში 1,700,000 გადაიხადეს, 180000 უნდა დაიფაროს პიროვნების ვალი სახელმწიფოს წინაშე და დანარჩენი 1,520,000 უნდა ჩაურიცხონ ანგარიშზე. დააკვირდით ჟურნალისტებს, მოგიწოდებ და ნახავთ, რომ სინამდვილეში ყველა ეს გარიგება იქნება ყალბი და შეგნებულად შესრულებული იმისათვის, რომ ეს ონებები არ წაეღო ვინმე სხვას და დარჩენო და სახელმწიფოს, ვთქვათ, სამართავად საზოგადოებრივი აზრისა. ეს
სახელმწიფო პირდაპირი ჩართვა ქართუდან შეგახსენებთ რომ ჯგუფის 8 თანამშრომლის უზრუნო მოძრავი ქონება და საბანკო ანგარიშები დაყადაღებულია სახელმწიფო აუდიტის მოტივი ასეთი არის ამ ადამიანებმა ვერ წარმოადგინეს ქართული ოცნებისთვის გადარიცხული შემოწირულობების წარმომავლობა თავად ნოდარ ჯავახიშვილი სახელმწიფო აუდიტის ფინანსური მონიტორინგის სამსახურის გადაწყვეტილებას დაყადაღების შესახებ პოლიტიკურად ანგაჟირებულს უწოდებს პოლიტიკური შემოწირულობების თემაზე ხვალ 10 საათზე სასამართლოში პროცესია დანიშნული და დღის სხვა მთავარი თემები ნინო ბურჯონაძის პარტია საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებს დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოსთვის თავმჯდომარე გადაწყვეტილებას ერთადერთი არგუმენტით ხსნის ერთიანი ოპოზიციური ფრონტის არ ჩამოყალიბების გამო მას არ სურს ოპოზიციურ ფლანგზე ხმების გაყოფას ხელი შეუწყოს თუმცა ბურჯონაძე იქვე მიუთითებს რომ ეს მისი მხრიდან არჩევნებისადმი ბოიკოტს არ ნიშნავს პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე მოსახლეობას არჩევნებზე წასვლისკენ მოუწოდებს მიუხედავად იმისა რომ ჩვენი პარტიული სტრუქტურები და აქტივისტები მზად არიან არჩევნებში მონაწილეობისათვის პარტია მიიღო მძიმე მაგრამ ამ ვითარებაში ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება არ მივიღოთ მონაწილეობა 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში აღნიშნული გადაწყვეტილება არც ერთ შემთხვევაში არ გულისხმობს არჩევნების ბოიკოტს. მით უფრო არ გულისხმობს დემოკრატიული მოძრაობის მიერ ბრძოლის შეწყვეტას. ჩვენ მოვუწოდებთ საქართველოს ყველა მოქალაქეს, რომ 1 ოქტომბერს აუცილებლად მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და მხარი დაუჭირონ არსებული რეჟიმის დამარცხებას. დანინო ბურჯანაძის გადაწყვეტილებას უკვე მოჰყვა პირველი შეფასებები ქართული ოცნება პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის ნაბიჯს მიესალმება და აცხადებს რომ ეს არის გონივრული საქციელი დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოსთვის ლიდერის განცხადებას გამოეხმაურნენ სხვა პარტიებიც მე დარწმუნებული ვიყავი რომ ქალბატონინო სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს და ნამდვილად სწორი გადაწყვეტილება მან აიღო ტაიმაუტი პოლიტიკისთან არჩევნებიდან ესე ვთქვათ და დაულოცა გზა ქართულ ოცნებას ამისათვის მინდა მას დიდი მადლობა მოუხადო დარწმუნებული ვარ რომ ის თავისთავად რესურს თავის მხარდამჭერებს მიმართავს იქითკენ რომ ქართულ ოცნებას დაუჭიროს ხარ ნამდვილია თუ არა პოლიციელ შმაგი ურატაძის მეხსიერების ბარათში ნაპოვნი სკანდალური მასალები დღეს კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის რომელმაც სკანდალური ჩიპი ორი კვირის წინ მოიპოვა უწყებათ შორისი კომისიის წევრებს შეხვდა არასამთავრობო ორგანიზაციამ კომისიას მოსთხოვა რომ ეგრეთ წოდებული ფლეშკის ნამდვილობის შემსწავლელი საზოგადოებრივი კომისია ჩამოყალიბდეს მხარეები შეთანხმდნენ რომ ჩიპის ერთობლივი ექსპერტიზა დაინიშნება შეგახსენებთ რომ კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის მეხსიერების ბარათზე არსებული სკანდალური ინფორმაცია ორი კვირის წინ გაასაჯაროვა ორგანიზაციის ინფორმაციით ჩიპზე ლანჩხუთში მცხოვრებთა პოლიტიკური განწყობები ინახებოდა. იყო ოპოზიციის მხარდამჭერთა და ხელისუფლების მომხრეთა სია, აგრეთვე იმ ადამიანების ნუსხა, რომლებსაც სატელიტური ანტენები აქვთ დამონტაჟებული. შმაგი უროტაძის მეხსიერების ბარათში აგრეთვე მითითებული იყვნენ ის პირები, რომლებიც ბიძინა ივანიშვილის კომპანიაში არიან დასაქმებულები. დღევანდელი შეხვედრის შედეგი არის ის, რომ ჩვენ ეს მასალები გადავეცით და გავაცანით პირველ რიგში ამასთან ახლოს და დამატებითი მასალაც, რისი მოძიება და გადამოწმებაც ჩვენ ამ პერიოდში შევწერით. და ამავე დროს შედეგი იყო ისიც, რომ კომისიის მხრიდან არის სურვილი იმისი, რომ ამაზე მუშაობა გაგრძელდეს და დადგინდეს. ნამდვილად ეს მონაცემები არის თუ არა გადაცდომა უფლებამოსილებებიდან და ჩვენ ფიქრობთ, რომ შემდგომი კომუნიკაცია გაგრძელდება. შეთანხმება ჯერჯერობით დაფერზე არ არის მოწეული, ჩვენი შეთავაზება იყო, რომ ექსპერტიზა ერთობლივად გაკეთებულიყო თვითონ ამ ტექნიკური საშუალების, იმიტომ რომ გამოიწვია ეჭვები, რომ ეს შეიძლება შემოგდებული იყოს, ვიღაცას ხისი გაკეთებული იყოს, ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით ეს ასე არ არის. მაგრამ ოდადას დუბა იყოს უფრო მეტი, უჯობესია რომ ეს გაკეთდეს ერთობლივად და სახელმწიფო ორგანოები ჩაერთონ ამაში და არა შინაგან საქმეთა სამინისტრო პოლიტიკიდან გამომდინარე რომ მათ საქმიანობას ეხება ეს ყველაფერი. ეს იყო პირველი კომუნიკაცია, ისინი დაგვირდნენ დამატებითი მასალების მოწოდებას და საკითხის შესწავლის შემდეგ გავაკეთებთ კომენტარს. ზოგიერთი მედია საშუალების მიერ პოლიტიკური პარტიების ლიდერთა შეხვედრების გაშუქება ნორმალურ წინასაარჩევნო ატმოსფეროს საფრთხეს უქმნის. ამ განცხადებით უწყებათ შორისი კომისია დღეს მედიის მუშაობასაც გამოეხმაურა. თამარ კინწურაშვილის განმარტებით გასხოვებული შეხედულების მქონე ჟურნალისტს აქვს უფლება საარჩევნო კამპანიაში ჩართულ კანდიდატებს შეკითხვები დაუსვას. თუმცა იქვე მიუთითებს, რომ ეს პროცესი საარჩევნო შეხვედრების ჩაშლის მცდელობისგან მკვეთრად გასხავდება. კინწურაშვილი იმ ფაქტებსაც აფასებს, სადაც ჟურნალისტებს შორის დაპირისპირება ასახული. კომისიის ხელმძღვანელის აზრით, მედია
საშუალებების წარმომადგენლებს შეუძლიათ კითხვები ერთმანეთსაც დაუსვან, თუმცა მსგავსმა საქციელმა ჟურნალისტური საქმიანობის საბოტაჟის სახე არ უნდა მიიღოს. თვით რომ ნორმალურ წინასაარჩევნო ვითარებას საფრთხეს უქმნის გარკვეული მედია საშუალებების ქმედებები პოლიტიკური პარტიების მიერ წინასაარჩევნო კამპანიის წარმოებისას, ასევე ამ მედია საშუალებების მიმართ განსხვავებული სარედაქციო პოლიტიკის ჟურნალისტთა ქმედებები, რაც გარკვეული ძალადობის პროცირების საფრთხეს შეიცავს. ფიქრობთ, რომ ერთი მხრივ პრობლემები ექნებათ საარჩევნო სუბიექტებს კამპანიის წარმოებისას, მეორე მხრივ კი მედია საშუალებების ნორმალურ ფუნქციონირებას. ვინდა რაოდენობის თანხით აფინანსებს პოლიტიკურ პარტიებს, სახელმწიფო აუდიტმა პირველი ფინანსური ანგარიში გამოაქვეყნა დოკუმენტი ყველა პარტიაზეა და მოიცავს პერიოდს 2011 წლის ბოლოდან 2012 წლის 25 ივლისამდე. ანუ მას შემდეგ, რაც კანონი პოლიტიკური პარტიების დაფინანსების შესახებ შეიცვალა. ანგარიში ერთმანეთისგან გამიჯნულია კანონიერი და უკანონო შემოსავლები. ქართულმა ოცნებამ ბოლო 10 თვეში კანონიერი გზით ყველაზე დიდი ოდენობის თანხა 26,184,820 ლარი მიიღო. ნაციონალურმა მოძრაობამ 9,580,594 ლარი. ქრისტიან დემოკრატებმა კი 862,525 ლარი. საბიუჯეტო დაფინანსებებს შორის ლიდერობს მართველი პარტია 1,495,514 ლარით. მას მოსდევს კოალიცია ქართული ოცნება 964,920 ლარით. რაც შეეხება უკანონო შემოსავლებს, სახელმწიფო აუდიტის დასკვნით ბოლო 10 თვეში პოლიტიკურმა პარტიებმა ჯამში 18,393,634 ლარის ოდენობის უკანონო შემოწირულობები მიიღეს. აღნიშნულ პერიოდში შეინიშნება და ზოგადად აღნიშნულ პერიოდში ქართულ პოლიტიკაში განხორციელდა განსაკუთრებით დიდი მოცულობით ფულადი ნაკადების შემოდინება უკანონო გზებით, კერძოდ უკანონო შემოწირულობების სახით. ხოლო ეს დაფინანსება და ეს ფულადი სახსრების ეს შემოდინება განხორციელდა კონკრეტულად რამდენიმე პოლიტიკური გაერთიანების სასარგებლოდ. ბუნებრივია, რომ პოლიტიკაში გაწეული ხარჯები იმ მასშტაბით, რა მასშტაბითაც ისინი ხორციელდებიან, ისინი განხორციელდა უკანონო შემოწირულობებიდან, ასევე წარმოადგენს უკანონო ხარჯებს. დაყადაღებებისა და ხარჯთა ღრიცხვის მოთხოვნის შემდეგ მოგელაძის სამსახური ქართული ოცნების ლიდერებს ახალი მოთხოვნით მიმართავს. ამჯერად ფინანსური მონიტორინგის სამსახური ბიძინა ივანიშვილსა და კახი კალაძეს თხოვს საკუთარი ანგარიშებიდან უკვე მოხსნილი თანხა ისევ უკან ანგარიშებზე დააბრუნონ. სახელმწიფო აუდიტი ამ მოთხოვნას ასეთი არგუმენტით ხსნის: ივანიშვილისა და კალაძის მიერ ანგარიშებიდან გატანილი მილიონების ხარჯვა კანონს უნდა შეესაბამებოდეს. რადგან კოალიციის ლიდერებს თანხის ხარჯვის დოკუმენტაცია არ წარუდგენიათ, ამიტომ მოგელაძე გატანილი თანხის ისევ ანგარიშებზე დაბრუნებას ითხოვს. ამ მოთხოვნას უკვე გამოეხმაურა ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი კახი კალაძე. სრულიად უსაფუძვლოდ მიმაჩნია ის მოთხოვნა, რასაც ითხოვს მოგელაძე და მისი უწყება. ეს არის ერთი მშიშარ ადამიანის ახირებები, ასე რომ ვთქვათ. მე არანაირი ვალდებული არა ვარ ფიზიკური პირი, რომელიც წლების განმავლობაში კანონით აღალ ანაზღაურებადი ვიყავი და ამას ყველაფერს კანონიერად ვიღებდი და კონტრაქტები მქონდა წლების განმავლობაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მეორებ, არანაირი ვალდებულება არ მაქვს. ალბათ მოგელაძეს წარუდგინო, თუ რაში დაიხარჯა ეს ხარჯები, რისთვის გავიტანე. მე არანაირი კანონი არ დამირღვევია, კანონდარღვევა არ ყოფილა, თუ როგორც მოგესწენებათ, ლიმიტი არ არსებობს იმასთან დაკავშირებით. რომ ადამიანს, რომელსაც ანგარიში აქვს თანხა, მას შეუძლია ის ანგარიშიდან გაიტანოს, როგორც უნდა ისე მოიხმაროს. მოგელაძის მოთხოვნას უპრეცედენტო კანონდარღვევას უწოდებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. არასამთავრობო ორგანიზაციაში ხაზს უსვამენ, რომ ის, რასაც სახელმწიფო აუდიტი ივანიშვილისა და კალაძისგან მოითხოვს, კანონს არ ექვემდებარება. საია უკანონოდ მიიჩნევს იმ კონკრეტულ ფაქტებსაც, როდესაც ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერ კახი კალაძე სახელმწიფო აუდიტის ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა საბანკო ანგარიშიდან გატანილი თანხის ხარჯვის ამსახველი დოკუმენტაცია მოსთხოვა. თავისთავად მოთხოვნა, რომ დააბრუნონ ამ პირებმა თავიანთ ანგარიშზე თანხარის არაფერს არ შეესაბამება საერთოდ და სრულად უკანონოდ მიმაჩნია, იმიტომ რომ კანონმდებლობა უბრალოდ არ ითვალისწინებს ასეთი მოთხოვნის შესაძლებლობას, უბრალოდ არ შეუძლია არავის არცერთ სახელმწიფო ორგანოს და რა თქმა უნდა მათ შორის აუდიტის ორგანოს მოთხოვოს რომელიმე პირს თანხის დაბრუნება ანგარიშზე. ანუ ეს არის გასული აბსოლუტურად საკანონმდებლო რეგულირებიდან, საკანონმდებლო ჩარჩოდან, ასეთი მოთხოვნის შესაძლებლობა არანაირად მას არ გააჩნია.
Tine Sarchevno kampania politikuri devna zetsola jarimebi internet gamotsema porjis ofishi dges partia kartuli otsneba demokratiuli sakartvelos taumjdomaren pres konferentsia moatsqo. Manena Kobakhidzem jurnalistebs koalitsiis tine sarchevno programats gaatsno. Gamosvis dros Kobakhidze majoritari deputatobis kandidatta shesazlo shetsvlis temasat cheexo. Ძირითადად შეკითხვები ეხებოდა ისევ და ისევ ჯარიმებს მოგხსენებათ აუდიტის სამსახური ითხოვს პირადი ანგარიშებიდან გატანილი თანხების დაბრუნებას ბატონი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან და ასევე კალაძის მხრიდან ასევე შეკითხვები ეხებოდა მაჟორიტარ დეპუტატებს კანდიდატებს იყო თუ არა შესაძლებელი დაუშვათ რომელიმე მათგანის შეცვლა ასევე საუბარი ან უშეთ საქართველოს ომის შედეგებზე და ზოგადად შეფასება აინტერესებდათ აგვისტოს მოვლენების მილიარდერმა სააკაშვილი გამოიწვია ასე ჰქვია სტატიას, რომელსაც გერმანიის საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებგვერდი თაგეშაუდეა ქვეყნებს. ნაწყვეტი ამ პუბლიკაციიდან პრეზიდენტი სააკაშვილი 8 წელი ქვეყანას უკონკურენტოდ მართავდა. ახლა კი ძლიერი მეტოქე გამოუჩნდა, რომელიც მომავალ არჩევნებში გამარჯვებას ეცილება. წერს ავტორი და დასცენს, რომ სამთავრობო აპარატი მის წინააღმდეგ ბინძური ხრიკებით იბრძვის. სტატიაში ნახსენებია 11 აპრილს ციურიხში სოზარ სუბარისა და ვახტანგ კომახიძის შეხვედრა და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომლის მიერ ამ შეხვედრის ფარულად გადაღება. ჟურნალისტი წერს, რომ ქართველი სამართალდამცავები შვეიცარიის პოლიციამ დააკავა და სამი კვირის შემდეგ საქართველოში გამოაძევა. ოპოზიციონერები და დამოუკიდებელი ჟურნალისტები ბოლო დროს მათი ოჯახის წევრებზე გახშირებულ ზეწოლაზე ჩივიან. ამბობს სტატიის ავტორი და უშიშრობის საბჭოს მდივნის კომენტარს აქვეყნებს, რომელიც ამ ფაქტებს არადასტურებს. საჯარო მოხელეები მათი პოლიტიკური შეხედულებების გამო სამსახურიდან არ თავისუფლდებიან, თუ ისინი მუშაობისას პოლიტიკურად არ მოქმედებენ. აცხადებს თაგეშაუდესთან გიგა ბოკერია. 2012 წლის არჩევნებს სტატიას უძღვნის BBC-ც ავტორი დღევანდელ მდგომარეობას არაპროგნოზირებად სიტუაციას უწოდებს და წერს, რომ ივანიშვილის გამოჩენის შემდეგ ვითარება მკვეთრად შეიცვალა. პუბლიკაციაში ნახსენებია ქართული ოცნების ლიდერისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევა და მისი მილიონები დაჯარიმებაც. ავტორს მოჰყავს ბიძინა ივანიშვილის ერთი კონკრეტული განცხადება, სადაც ის ამბობს, რომ სააკაშვილის სტრატეგიაა განადგუროს ნებისმიერი პოლიტიკური ოპონენტი. ყველაზე დიდი უსამართლობა კი ის არის, რომ ქვეყანაში ფასადური სამართალია. სტატიის ავტორი მთავრობის პოზიციასაც აქვეყნებს, რომ ის მიხედვით ქართული ოცნების ლიდერი მის უზარმაზარ ქონებას უკანონოდ იყენებს. პუბლიკაციის ბოლო ჟურნალისტი ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედებასა და მის მიერ დაფინანსებულ პროექტებზე წერს. იმის გამო, რომ მას ქველმოქმედისა და ფილანტროპის რეპუტაცია აქვს, ივანიშვილი პოპულარობით სარგებლობს საქართველოს ღარიბ მოსახლეობას შორის, რომელსაც დღევანდელ ნეოლიბერალურ ქართულ ეკონომიკაში ბრძოლა უწევს, ნათქვამია დემიან მაგინესის სტატიაში. ეს არის ახალი ექვსო ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. რა მოხდა არასრულწლოვანთა საშალ აღსრულების დაწესებულებაში სახალხო დამცველი 8 აგვისტოს ღამით? არასრულწლოვანთა დაწესებულებაში მომხდარ ინციდენტზე გავრცელებულ ინფორმაციას ეხმაურება. ამ ინციდენტის შემდეგ სახალხო დამცველის აპარატის პრევენციისა და მონიტორინგის დეპარტამენტმა მონიტორინგი ჩაატარეს ციხეში. ამ მონიტორინგის შედეგად გაირკვა, რომ დაწესებულებაში მყოფი 122 მსჯავრდებულიდან 60 რუსთავის მე-16 დაწესებულებაში, 57 მსჯავრდებული კი რუსთავის მე-17 დაწესებულებაში გადაიყვანეს. ადგილზე მხოლოდ 15 პატიმარი დატოვეს. სახალხო დამცველის წარმომადგენლები ასევე გაესაუბრნენ ადგილზე დარჩენილ არასრულწლოვნებს და ათვალიერეს დაწესებულების საცხოვრებელი კორპუსებიც. გაირკვა, რომ საცხოვრებელი კორპუსი მთლიანად გამოუსადეგარია და გადაუდებელი სარემონტო სამუშაოების ჩატარება სჭირდება. მონიტორინგის დეპარტამენტის თანამშრომლები აგრეთვე იყვნენ რუსთავის მე-16 და მე-17 დაწესებულებებში. არასრულწლოვანთა განცხადებით 8 აგვისტოს ინციდენტი ადმინისტრაციის მხრიდან ბოლო დროს დაწესებულ შეზღუდვებს უკავშირდებოდა. არასრულწლოვნები მათ მიმართ გახშირებულ არასათანადო მოპყრობაზეც საუბრობენ. სახალხო დამცველი იმეც გამოთქვამს, რომ საშალ აღსრულების სამინისტრო ღველაღონეს სიმყმარს, რათა უმოკლეს დროში მე-11 საშალ აღსრულების დაწესებულებაში ცხოვრების ნორმალური რეჟიმი აღდგეს. ვლადიმერ პუტინმა თავად აღიარა, რომ საქართველოში შემოჭრის გეგმა ომამდე ადრე ჰქონდა შემუშავებული. ასე აფასებს რუსეთის პრეზიდენტის გუშინდელ განცხადებას მართველი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი გოკა გაბაშვილი. დეპუტატმა დღეს ჟურნალისტების შეკითხვებს გაზეთ პრაიმ ტაიმის პრესკლუბში უპასუხა. გაბაშვილი მეცხრე არხის ეთერში გუშინგასულ რეპორტაჟსაც გამოეხმაურა. ამ სიუჟეტში ავტორი იმ პირებზე საუბრობდა, რომლებმაც სოციალური ქსელით გავრცელებული სიის მიხედვით 2008 წლის ომის დროს სახელმწიფო საზღვარი გადაკვეთეს. ამ სიაში გაბაშვილის გვარიც მოხდა. დეპუტატმა ქვეყნის დატოვების შესახებ ინფორმაცია კატეგორიულად უარყო. ვლადიმერ პუტინმა აღიარა ის, რომ საქართველოში შემოჭრის და საქართველოზე თავდასხმის გეგმა იყო მის მიერ პირადად შემუშავებული, მის მიერ პირადად დამტკიცებული. ეს მან თქვა, რომ 2006 წლის ბოლოს, 2007 წლის დასაწყისში უკვე არსებობდა ასეთი გეგმა, რომლის მიხედვითაც
და ეს იყო კიდევ ერთი აღიარება ალბათ ძალიან საინტერესო საერთაშორისო საზოგადოებისთვის და ყველასთვის ვისაც ეს მოვლენები აინტერესებს რუსეთის ინტერვენცია საქართველოში და რუსეთის აგრესიის ისტორია საქართველოში ვისაც აინტერესებს მათთვის გააკეთა კიდევ ერთი აღიარება რომ ეს გეგმა მოიცავდა საქართველოს სუვერენულ ტერიტორიაზე მოხალისეების ეგრეთ წოდებული აპალჩენცების გაწვრთნას მინდა მოგიწოდოთ რომ აი ამ სიუჟეტის გამო მე ვიყავი საქართველოში არც ერთი წამით და არც ერთი წუთით არსად არ გავსულვარ და მთელი თქვენი სიუჟეტი იყო ამაზრზენი ტყუილი და ეს არის ის საკითხი რომელზედაც მე ძალიან ხშირად კი არასოდეს არ გამიკეთებია კომენტარი არანაირ პერსონალურ თავდასხმაზე მეტყვი თქვენ და სხვა მედია საშუალებები გაქვთ უფლება შეფასებითი მსჯელობის 1000 რაღაცის თქმის მაგრამ ხო 1000 რაღაცის თქმის 1000 ტყუილის მოგონებისაც კი და ხშირად ასეთ რაღაცას ჩვენ როგორც ბეშთვით ასევე ელექტრონულ მედიაში ხედავთ ხოლმე მაგრამ ეს არის ის საკითხი რომელზეც მე თქვენ გთხოვთ გადაეცეთ თქვენს ტელევიზიას მოგვიხადოთ თანაზომადი ბოდიში ზუსტად იგივე საეთერო დროს 2008 წლის აგვისტოში საზღვრის გადაკვეთის თემას დღეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთაც გამოეხმაურა. კურდღლების რბოლა ასე არქვა აქციას, რომელიც ახალგაზრდება საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარზე წითელ ხიდზე გამართეს. ამ სახით მათ 2008 წლის აგვისტოს ომის დროს საქართველოს ხელისუფლების მაღალჩინოსანთა ქვეყნიდან გასვლა გააპროტესტეს. აქციის მონაწილეებმა პოლიტიკოსების პლაკატებიც გამოფინეს და სიმბოლურად კურდღლები მიიყვანეს. აქციაში 50-მდე ახალგაზრდა მონაწილეობდა. მაშინ როდესაც საქართველოს უტევდა რუსეთის არმია ჩვენმა ხელისუფლებამ და მისმა მოხელეებმა დააყენეს წითელ რიგზე ძალიან დიდი რიგი კობანაკუფიას ხელმძღვანელობით მათ გადაწყვიტეს რომ სახელმწიფო მიეტოვებიათ ყველას დიდ გასაჭირში და ამით აჩვენეს კიდევ ერთხელ მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების რეალური სურათი უბრალოდ მოიყვანეთ კუთლები იმიტომ რომ როგორც თავრობა გარბია საზღვარგან გადადია საზღვრებზე ესე გაუშვით კუთლებივით იპარებია და მაგის ნიშანი იყო ეს კუთლები იმიტომ მოიყვანეთ და ვანახეთ თავრობაზე რა შეგვიძლია ჩვენ და რა გაკეთეთ ახალგაზრდა ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერი ჩიორა თაქთაქიშვილი გახდა დეპუტატი ახალ თანამდებობაზე დღეს მართველი პარტიის გენერალურმა მდივანმა წარადგინა მიხელ მაჭავარიანმა თაქთაქიშვილის დახასიათებისას მის დამსახურებებზე ისაუბრა და განსაკუთრებით იურიდიულ საკითხთა კომიტეტში მისი წარმატებული მუშაობა გამოყო პარტიის გენერალური მდივნის განმარტებით ახალ პრესპიკერს გუნდის პოლიტიკური გადაწყვეტილებების საზოგადოებამდე მიტანა კარგად შეუძლია დღესვე ნაციონალური მოძრაობის ოფისში პარტიის განახლებული ვებგვერდის პრეზენტაციაც მოეწყო ჩიორა ამ 4 წლის განმავლობაში ის იყო ერთ-ერთი ყველაზე კარგი აღმოჩენა 2008-2012 წლის პარლამენტში. ის ძალიან აქტიურად მუშაობდა იურიდიულ კომიტეტში, ის ძალიან აქტიურად მუშაობდა საერთაშორისო ორგანიზაციებთან. ის ერთ-ერთი ჩვენი ლიდერია საპარლამენტო ასამბლეაში. ევროსაბჭოში. ეხლა ჩვენ უკვე წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში ვიმყოფებით და შესაბამისად მომეტებული არის ზოგადად საზოგადოების ინტერესი პოლიტიკური პარტიების მიმართ, განსაკუთრებით ეს ეხება ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც არის ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ყოველდღიურად ზრუნავს იმაზე, რომ ქვეყნის განვითარებით მიღებული სარგებელი შევიდეს თითოეულ ოჯახში. დარჩენილი 53 დღე არჩევნებამდე შევეცდები მაქსიმალური ინფორმაცია მოგაწოდოთ ჩვენი პარტიის საქმიანობის შესახებ. ქართული ოცნების წევრმა პროკურატურაში სარჩელი შეიტანა ნიკოლოს კიკალიშვილი კახეთის უშიშროების სამსახურის უფროსისა და თელავის პოლიციის ხელმძღვანელის მოადგილის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრას მოითხოვს. კიკალიშვილი ხლება, რომ მას შემდეგ, რაც ქართულ ოცნებაში გაწევრიან და მეორე დღესვე სამართალდამცავებმა ის სასაფლაოზე წაიყვანეს და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაღენეს. სიღდაღის მკვიდრს დაემუქრნენ კიდეც. ერთ კვირაში მან ან თავად უნდა დატოვოს ქვეყანა, ან მას დაიჭერენ. კიკალიშვილმა უკვე მიმართა სახალხო დამცველსა და უწყებად შორის კომისიასაც. ქართული ოცნების წევრ ნიკოლოზ კიკილაშვილს კახეთის კონსტიტუციური საბჭოს დეპარტამენტის უფროსმა და ასევე სიგნაღის რაიონის პოლიციის უფროსმა მოადგილემ მიაღწიეს როგორც სიტყვიერი ასევე ფიზიკური შეურაცხყოფა ამ ადამიანმა დღეს მიმართა საქართველოს მთავარ პროკურორს და მოითხოვა რომ ფაქტზე აღიძრა საქმე დაიწყოს გამოძიება გამოვლინდნენ დამნაშავე პირები საუბარია ამ შემთხვევაში ბატონ სოსოსის შულზე და ბატონ ბესურლეკია შულზე მიუხედავად ამ ყველაფრისა ზეწოლისა მე მაინც აქტიურად გავნაგზავნე მუშაობას ქართულოს ნებაში არ მეშინე ნამდვილად არავისი და არაფრის ერთადერთს მოვითხოვ ჩემი ოჯახის უსაფრთხოება სხვა არაფრის
ამ დროისთვის საქართველოს მასშტაბით დენის მიწოდება უკვე აღდგენილია. თითქმის 9:30 საათის განმავლობაში მთელი ქვეყანა პარალიზებული იყო. მიზეზი ელექტროგადამცემ ხაზ იმერეთზე მომხდარი ავარია. სახელმწიფო ელექტროსისტემაში აცხადებენ, რომ ელექტროგადამცემ ხაზებზე ზამთრის წინ გეგმიური სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს, რის გამოც მთელი ელექტროსისტემის პარალიზება მოხდა. დენის გამორთვის გამო პარალიზებული იყო სატრანსპორტო მოძრაობა, არ მუშაობდა შუქნიშნები და გაჩერებული იყო მეტროც. სამუშაოების დროს ავარიულად გამოიწვია მაღალი ძაბის გადამცემი ხაზი იმერეთი. რადგან სხვა ხაზები სარემონტო სამუშაოების რეჟიმში მოხდა, ვერ მოხდა ალტერნატიულ ხაზზე გადაცა და შედეგად შეიზღუდა ელექტროენერგიის მომარაგება მომხმარებლისათვის და სხვა მომარაგებისათვის. თუმცა 20 წუთის განმავლობაში მოხდა ავარიის აღმოფხვა და 20 წუთის შემდეგ უკვე ელექტროენერგიის მიწოდება ყველა მომხმარებელს აღუდგა. დაწურული იყო უკვე მთელი საქართველო. საპროტესტო აქციების შემდეგ საქართველოს ისტორიული ხელნაწერები ახალციხის რაბათის კომპლექსში მაინც გადავა. ექსპონატები კომპლექსში მხოლოდ 4 თვის განმავლობაში დარჩება. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის აზრით ექსპონატების გადატანა საფრთხის შემცველი არ არის, გადაადგილება კი ყველა საერთაშორისო ნორმის დაცვით მოხდება. თუმცა გადაწყვეტილებას გარკვეული ჯგუფების მხრიდან პროტესტი მაინც მოხდა. მე-16 საუკუნის გურჯისტანის ვილაიეთის დიდი დავთარი, მე-18 საუკუნის სამართლის წიგნი და წყაროსთავის სახარება, ისის ხელნაწერებია, რომელიც 4 თვით რაბათის მუზეუმის გამოფენაზე გადაიტანეს. ხელნაწერები კარგ მდგომარეობაში იყო, რა თქმა უნდა, ჩვენმა რესტავრატორებმა შესაბამისი დასკვნა დადეს, როგორც საერთოდ ხდება ხელნაწერების მოგზაურობისას და მხოლოდ ამის შემდეგ გადაწყდა მათი ტრანსპორტირება. მინიატურები შეიქმნა, მე ჯერ ხელნაწერი დაიწერა. ხელნაწერი არის კლასიკური ნუსხური ორშტატად ნაწერი, ორი ხელით ნაწერი გახოთ და მინიატურები დაიწერა შემდეგ. და ეს მინიატურები იმთავითვე არ იყო ხელნაწერში ჩაკრული, ანუ ამოღებული იყო და ეხლა ცალკე ინახება. განსაკუთრებული ყურადღება წყაროსთავის სახარების გადაადგილება მიიქცია. მე-18 საუკუნის დათარიღებული ხელნაწერის ცენტრიდან გატანა სიწმინდეების მომლოცველებმა კანონდარღვევა უწოდეს. მათი თქმით, ეროვნულ ცენტრს წმინდა სახარების გადატანის ნებართვა საპატრიარქო დაეღო. ეს არის არამარტო უხეში დარღვევა, არამედ არაფრად ჩაგდება ეკლესიის და წინაპირობა კიდევ იმისი, რომ შეიძლება საგანძური 99 წელს როგორც იყო, ისე გაიტანონ, რომ არც საპატრიარქოს შეეკითხონ და არც პატრიარქს. საკუთრება 4 თავის და ეს არის ხალხის, ეს არის ეკლესიის, ეს არის მართლმადებელი ქართველი ერის და ამასო დაუკითხავად დაკეთებ თვითნებურად ხელისუფლების წარმომადგენლები, ეს არის დანაშაული. საქართველოს საზღვრებს შიგნით ხელნაწერთა გადაადგილების შესახებ ნებართვა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს არ სჭირდება, ასე პასუხობს ცენტრის დირექტორი მომლოცველთა ბრალდებას. საქართველოს ფარგლებში შიგნით, როდესაც ხდება ექსპონირების მიზნით ამა თუ იმ ექსპონატის გადატანა ერთი სიძველე ცაცავიდან მეორეში, საგანგებო ნებართვას ეს არ საჭიროებს, ეს გვარდება ორ დაწესებულებას შორის შეთანხმებისა და ხელშეკრულების საფუძველზე. ამ დროისათვის უძველესი ხელნაწერები ახალციხის რაბათის კომპლექსში ინახება, თუმცა მუზეუმის გახსნამდე მათი გადაღება დაუშვებელია. როგორც მუზეუმის თანამშრომელმა განგვიცხადა, რაბათის ციხე 16 აგვისტოს გაიხსნება. კვლავ ხმაურიანი აღმოჩნდა საჩხერის რაიონის გამგებლის შეხვედრა მოსახლეობასთან. ამჯერად ზურაბ ცერცვაძე სოფელ გორისაში ჩავიდა, თუმცა მას ადგილობრივები დაუპირისპირდნენ. გორისელების ნაწილმა ცერცვაძე ნაციონალური მოძრაობის გუნდში ყოფნის გამო ღიად გააკრიტიკა. სოფელში, სადაც გამგებელს ღია დაუპირისპირდნენ, დღეს საპროტესტო აქცია მოეწყო. გორისელების ნაწილმა რიტუალების სასახლის აშენება გააპროტესტა და სანაცვლოდ წყლისა და გზის პრობლემის გადაჭრა მოითხოვა. გორისელების ნაწილისთვის რიტუალების სასახლისთვის შერჩეული ტერიტორიაც მიუღებელია. ისინი აცხადებენ, რომ ეს ადგილი ქართული მწერლისა და პუბლიცისტის გიორგი წერეთელის საკუთრება იყო და მომავალში იქ მწერლის სახლ-მუზეუმი უნდა განთავსდეს. მოგვიანებით აქციაზე თავად რაიონის გამგებელი ზურაბ ცერცვაძე მივიდა, ის დაჰკვირდა, რომ უმრავლესობა წინააღმდეგ იქნება რიტუალების სასახლის სოფელში.
აღარაშენდება. ჯერ ერთი რო სოფელს არაფერში არ ჭირდება დარბაზი, მეორეც ეს არის გიორგი წერეთლის სახლმუზეუმისთვის გამოყოფილი ადგილი. ესეთი ღირსეული პიროვნება მართლა როგორც გორისას ყავდა და ესეთი გამორჩეული ადამიანი არ შეიძლება რომ საჩხერი თვითონ საჩხერის სიამაყეა მარტო ჩემი ოჯახის სიამაყე არ არის. 3000 წლის ბიუჯეტი უნდა გადაყვეს ამ დარბაზს. ეგეთი დარბაზები არის ამ რაიონში მილიონობით. ამ სოფელში ვერ ნახავ ვერც 20 წელს უნდა ეს დარბაზი. ეს მე შევხედე ხალხის ნაწილს ზადა ვარ გადავხედო ამ გადაწყვეტილებას და სოფელი გადაწყვეტილებასაც მიიღებს იმას დაუჭირო მხარ. წინასაარჩევნო შეხვედრები გრძელდება კოალიცია ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი ამჯერად ჩარტავას ნომერ 4-ში კომპაქტურად ჩასახლებულ დევნილებს შეხვდა. 45 ოჯახი მესამე პროკტექნიკუმის საერთო საცხოვრებელში ცხოვრობს. ზვია ძიძიგურმა მათთან საარჩევნო გეგმებზე ისაუბრა და ადგილობრივთა პრობლემებითაც დაინტერესდა. მაჟორიტარობის კანდიდატმა განსაკუთრებული ყურადღება უმუშევრობისა და უხარისხო წყლის პრობლემებზე, ასევე რუსთავში პატიმრების მაღალ მაჩვენებელზე გაამახვილა. ახლა აქ დევნილები ცხოვრობენ ამ კორპუსში ერთ ქალბატონი აღმოჩნდა რომელიც არის ბედნიერი სააკაშვილის თავრობის საქმიანობა დანარჩენი ყველა უკმაყოფილოა ახლა მოდიან და ცალცალკეც საუბრობენ თავიანთ პრობლემებზე ვფიქრობ რომ რუსთავში შანსი არ აქვს ხელისუფლებას ვინაიდან ძალიან დიდია პროცენტული თანაფარდობა იმ ადამიანებისა რომლებიც არიან გაუბედურებულები უკეთესობის იმედით მე მწამს და მჯერა რომ ბიზინა ივანიშვილი და მისი გუნდი გაგვიმართლებს ხალხს ჯერათ მაგის გაგვიმართლებს ნამდვილად ჯერა მაგის ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატი კი სოფელ ახალი სამგორის მოსახლეობას შეხვდა. ადგილობრივებს სასმელი წყლის პრობლემა აწუხებთ. სოფლის მცხოვრებნი წლებია სასმელ წყალს ყიდულობენ 1 ლიტრ წყალში 2-3 ხდიან. წყლის მზიდი მანქანა კი სოფელში კვირაში ერთხელ ადის. იმის მიუხედავად, რომ გასადენი მილები რამდენიმე წლის წინ გაკეთდა, მოსახლეობას არც ბუნებრივი აირი არ მიეწოდება. ადგილობრივებს სარწყავი სისტემის გაუმართავობის პრობლემაც აქვთ. სოფელში, რომლის მოსახლეობაც ძირითადად მესაქონლეობას ეწევა, გამხმარია საძოვრებიც. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი მუკარეში ძემოსახლეობას გამარჯვების შემთხვევაში ყველა ამ პრობლემის მოგვარებას დახბირდა. ჩვენი ძირითადი პრობლემა არის სარწყავი წყალი, სასმელი წყალი და გაზი. ძირითადი პრობლემა ეს არის. არც ერთი არ აგვაქვს დაჩაგრულ გლეხებს რომ მიაბარებენ. სამარეს და მიწას რომ მიაყრიან, აი სამარეს მიწა მიყრილები. თავიდანვე ისე რომ ხალხი არის უიმედო მდგომარეობაში და საჭიროა იმედი გაიყვანოს. და ეს არის ალბათ ძირითადი და ზუსტად ამას ემსახურება ჩვენი ჩამოსვლა. ესა ყარეს არ არის ბოლო ჩამოსვლა ბუნებრივია, იმიტომ რომ ხალხს აქვს უნდა რომ ეს გაკეთდეს უცებ დღეს. დღესვე ამ გაკეთება ეხლა ამ ხელისუფლების პირობებში მე რაღაც პერსპექტივას ვერ ხედავ და ჩვენი მოსვლისთანავე ჩვენ ამ გაკეთებას აუცილებლად დავიწყებთ. ახალმა მემარჯვენებამ მარტულში ეკო აქცია ჩაატარეს. მანანა ნაჭყებიამ ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებთან ერთად მარტულში კანიონის ტერიტორია დაასუფთავა და ადგილობრივ ხელისუფლებას მოუწოდა, რომ შესაბამისი ინფრასტრუქტურა მოაწესრიგოს. მემარჯვენებამ კანიონის შესასვლელთან ტრაფარეტის დატოვეს წარწერით ნუ დაანაგვიანებთ. მარტულის მცხოვრებლები ამბობენ, რომ კანიონის მიმდებარე ტერიტორიაზე დასუფთავების სამსახური სისტემატურად წმენს, თუმცა ტერიტორიაზე არ დგას სანაგვე ურნები. ამიტომ დამსვენებლები ნარჩენებს ადგილზე ტოვებენ ან დინარეში ყრიან. სამწუხაროდ ადამიანები რომლებიც მოდიან ამ ადგილის დასათვალიერებლად იმის გამო რომ არ არის აქ ბუნკერები, იმის გამო რომ არ არის მინიშნება საჩაყარო ნაგავი პირდაპირ აი აქ ყრიან. ადგილობრივმა ხელისუფლებამ პირველ რიგში უნდა გამოყოს თავის ბიუჯეტიდან თანხები რომ ეს ტერიტორია მოაწესრიგოს. ერთჯერადი აქციით აქ არაფერი არ გამოვა. ჩამოდის დაახლოებით დღეში 2000 ადამიანი აქედან უმეტესობა ყრის ნაგავზან და აბინძურებენ ბუნებას. ძალიან ვთხოვთ ხალხს რომ ნუ დააყრიან და ნუ დააბინძურებენ ამ ბუნებას. აქ რამდენჯერაც ჩამოვედი, გასუფთავებული არაფერი არ მინახავს. ყოველ დანაგვიანებული არის, თითქმის წყალში ვერ ჩახვალ, პარკები და რაღაცები ყრია და ამის შესაძლოა რომ ურნები დაგვიდგან. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრები კი მახინჯაურში ჩავიდნენ და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდნენ. პარტიის წევრებმა ადგილობრივთა პრობლემები მოისმინეს და წინა საარჩევნო პროგრამაც წარადგინეს. მახინჯაურის მეურნეობის მოსახლეობა აცხადებს, რომ მათი მთავარი პრობლემა მიწის რეფორმას უკავშირდება. ამ რეფორმის შედეგად ათეულობით ოჯახი მიწების გარეშე რჩება. სოფელში მოუგვარებელია წყლისა და გზის პრობლემაც. ქრისტიან დემოკრატები მოსახლეობას ხელმისაწვდომ ჯანდაცვას, განათლებასა და მოსახლეობისთვის აუცილებელი სოციალური პროექტების განხორციელებას დააფერდნენ. მეურნეობის ყოფილი მიწის ნაკვეთები ძალიან ხელაღებით ყოველგვარი
შესწავლის გარეშე თავის დროზე წინა საპრეზიდენტო არჩევნების დროს გადაუნაწილდა მოსახლეობას, მერე ისევ ჩამოართვეს მოსახლეობას და დღეს უკვე მოსახლეობას აღარ აქვს საშუალება ის დაიკანონოს, დაისაკუთროს. ლეიბორისტები ნაციონალური მოძრაობის ოჯახების დასასვენებელი ადგილებით ინტერესდებიან. შალვა ნათელაშვილის გუნდი მართლ პარტიას მიმართავს და სთხოვს გაასაჯაროს, თუ სადისვენებენ სახელისუფლებო პარტიების მეუღლეები და შვილები. სოსო შატბარაშვილი აცხადებს, რომ კონკრეტული პოლიტიკოსების ოჯახების დასასვენებელ ადგილებზე ისინი ინფორმაციას უკვეფლობენ და მალე გამოაქვეყნებენ კიდეც. მოვითხოვთ ჩვენი ხელისუფლებისაგან, სანამ ჩვენ გამოვაქვეყნებთ მათ გვარებს და სახელებს და ნელ-ნელა შემოდის ინფორმაცია გვარების მიხედვით სასტუმროებში მიმდინარეობს მოძიება, ვისი ცოლშვილი არიან ესენი, მათ გამოაქვეყნონ. თუ ვისი ცოლშვილი სადნებიურობს ამ ცხელ ზაფხულში, იმ დროს, როდესაც ჩვეულებრივი რიგითი ადამიანები შვილებს თბილისიდან გასვლის საშუალება არ აქვს. მოსახლეობის პროტესტი გორის რაიონში სოფელ ტანის ხიჩი ადგილობრივები თანხის არაეფექტურად ხარჯვაზე საუბრობენ. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი თანხით სასმანი წყლის პრობლემის მოგვარება იგეგმებოდა, თუმცა ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფელში მხოლოდ გარკვეული მილები დაამონტაჟეს და შედეგად მოსახლეობას 24 საათიანი გრაფიკით წყალი ამ დრომდე არ მიეწოდებათ. მოსახლეობა ასევე საუბრობს, რომ წყლის მაღალი ტარიფი წყლის მიწოდების გრაფიკს საერთოდ არ შეესაბამება. სოფლის რწმუნებული ადგილობრივთა ამბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ სოფელში სასმანი წყლის პრობლემა აქვს წყალი, ესე დღე გამოშვებით. თუ ვახსებთ და ვიმარაგებთ, თორე არ არის ის საშუალება, რომ ხალხმა გადაიხადოს ის ფული, რომ მართლა 24 საათი წყალი მოდიოდეს. დენის გარეშე დარჩენილი მოხუცი ბოლნიში დაზიანებული ელექტრომრიცხვლის გამო მარტო ხელა მოხუცი ელექტროენერგია შეუწყვეტეს. სოციალურად დაუცველი სერნო ასათიანი ელექტროენერგიის დავალიანების გადახდას დღემდე ვერ ახერხებს. რა პასუხს აძლევენ მას ადგილობრივ მუნიციპალიტეტში? დეტალები ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. გაუმართავი ელექტრომრიცხვლის გამო დარიცხული დავალიანება, რომლის გამოც ბოლნიში მცხოვრებ მარტოხელა მოხუც სერნო ასათიანს ელექტროენერგიის მიწოდება 17 ივლისს შეუწყდა და დღემდე არ მიეწოდება. დამაწერეს ზედვედი გადასახადი. რომომილიდა ქვითარი, ქვითარში ვიწერა ისა, რაკია. ზედმედი რაც იყო გადასახდელი. რომ ვიკითხე, წავედი ელექტროსტელში და ვიკითხე, ეს არის თუ ისო, სოჩიკი რო გაფუჭებული იყო, დაკლები დაწერავო და ის გამოვიანგარიშეთ და ის დავამატეთო რა. სერნო ასათიანი თქმით, დავალიანების დარიცხვის მიზეზი რომ გაუმართავი მრიცხველია, კომპანია ენერგოპრო ჯორჯიაში ცოცხლეს, თუმცა არ განუმარტავთ რამ გამოიწვია თავად კომპანიის მიერ დამონტაჟებული მრიცხვლის დაზიანება. სოციალურად დაუცველი და ავადმყოფი მოხუცი ვერც სამედიცინო გამოკვლევის ჩატარებას და მკურნალობას ახერხებს. სამედიცინო კვლევითი ის რა ქვია, რომ გავაკეთო, წამალს ვერ ვყიდულობს და არ ისეა. რა აზრი აქვს, რომ ექიმთან ვიდე მარტო? სიქონდა სოციალურები მოუხსნეს, დიდი სახლი გაქვსო, სახლი 20 წლის წინ მისმა მეუღლემ გაუკეთა, ეხლა ის არც აღარ არის, რა ქნა სამ მოხუცმა? ეხლა დენიც გადაუჭრეს ამ გაჭირვებაში, ამ სიბნელეში, თუ ხელით არ შემოვიყვანე ოთახში ვერ შევა. ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებელი გიორგი დაუშვილი ასათიანს ფულად დახმარებას დახვდა. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ მას გარკვეულწილად დენის საფასურის გადაუხდელობის გამო აქვს შეწყვეტილი ელექტროენერგიის მიწოდება. ჩვენ ამ ხარბატონ თხოვს, რომ წარმოგვიდგინოს ის დოკუმენტაცია, თუ რა დავალიანება აქვს ენერგოპროს მიმართ და როგორც ამ დოკუმენტს მოიტანს, ეს აღნიშნული ერთჯერადი დახმარება მას გადაეცემა ჩვენგან. დაუშვილი აცხადებს, რომ სერნო ასათიანის მიერ ელექტროენერგიის დავალიანების ქვითრების წარდგენის შემდეგ ამ საკითხს ადგილობრივი მუნიციპალიტეტი მოაგვარებს. სტიქი დაზარალებული კახეთის რამდენიმე სოფელში ვაზი და ხეხილი აყვავდა. ერთ-ერთი ასეთი სოფელი ვაჩნაძიანია, ეკ მცხოვრები მოსახლეობა ამბობს, რომ აგვისტოში აყვავებული ვაზი და ხეხილი არასდროს უნახავთ. მოსახლეობა ამ ფაქტს მცენარის ბიოლოგიურ პროცესს უკავშირებს, თუმცა იქვე მიუთითებს, რომ ახალი ყლორტების მიუხედავად ვერც ვაზით და ვერც ხეხილით წელს მოსავალს მაინც ვერ მიიღებენ. შეგახსენებთ, რომ 19 ივლისის სტიქიამ კახეთი დააზარალა, ძლიერი სეტყვისა და გრიგალის გამო რეგიონის 40-მდე სოფელში მოსავალი მთლიანად განადგურდა. რაც უნდა აყვავდეს ახლა ყლორტიც გამოაქვს ვაზ ნაწილობრივ, მაგრამ რაც არ უნდა მოხდეს, ვერ მოასებს სქა შემოსვლას და ზამთარში ისევ გაიყინება. ჩვეულებრივ ვენახი
გასაკაფია ან უნდა გაინეკოს და 2-3 წელიწადში დავეოდოთ მის მოსავალს. Ეს არის ახალი ექვსე პირდაპირ ეთერში უცხოეთის სიახლეები დაუბრუნდით. სირიის სამთავრობო არმიამ ქალაქ ალეპოზე მასშტაბური იერიში განახლა. ქალაქი, სადაც 2 მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობს, კვლავ საავიაციო და საარტილერიო ცეცხლის ქვეშ არის მოქცეული. ასადის ხელისუფლება საკუთარ წარმატებაზე საუბრობს, თუმცა მეამბოხეები საპირისპიროს ამტკიცებენ. სირიის უდიდეს ქალაქ ალეპოში სამთავრობო ძალებმა შტურმი განაახლეს. ბაშარ ასადის არმია მეამბოხეების კონტროლირებადი რაიონების დაკავება ცდილობს. საბრძოლო მოქმედებებში მძიმე ტექნიკასთან ერთად ჩართულია ავიაცია. ქალაქი ვერტმფრენებიდან იბომბება. ალეპოში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების შესახებ ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება. ოპოზიციონერთა ნაწილის განცხადებით, ქალაქის ცენტრალური უბანი სალა-ალ-დინი მეამბოხეებმა ტაქტიკური მოსაზრებით მთლიანად მიატოვეს. თუმცა სირიის განმათავისუფლებელი არმიის მტკიცებით, ასადის მოწინააღმდეგეებმა ალეპოს სტრატეგიული უბნები დაიკავეს და სამთავრობო ჯარებს უკან დაახევინეს. ალეპოს ბრძოლებში ოპოზიციის გამარჯვებას ელოდებიან თურქეთში მდებარე დენვილთა ბანაკებში. სირიის განმათავისუფლებელი არმია კვლავ ალეპოშია. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ისინი ქალაქის ნახევარს აკონტროლებენ. ასადის არმია აცხადებს, რომ ალეპო დაიბრუნეს, მაგრამ ეს სიცრუეა. სირიის არმია ისევ იბრძვის და ეს მხოლოდ ტაქტიკური გადაადგილებაა. სირიის პრემიერ-მინისტრის გაქცევიდან მე-4 დღეს ბაშარ ასადმა ამ თანამდებობაზე ჯანდაცვის მინისტრი დანიშნა. 48 წლის ვაილ ალ-ჰალკი პროფესიით ექიმია. ახალი პრემიერ-მინისტრი სირიის წინააღმდეგ დაწესებული საერთაშორისო ბლოკადის გარღვევას აპირებს. სირია სამედიცინო თვითებს მიიღებს და ამით ევროპისა და ამერიკის დაწესებული ბლოკადა მოიხსნება. ჩვენ უზრუნველყოფთ სირიელი ხალხის დაცვას და მათ ყველა საჭირო მედიკამენტებს მივაწვდით. სირიის თემაზე დღეს თეირანი საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს. დეტალები ამ კონფერენციის მსვლელობის და დამსწრეთა შესახებ ჯერჯერობით არცხადებ. იულია ტიმოშენკოს წინააღმდეგ სისხლის სამართლის ახალი საქმე აღძრეს. ექსპრემიერს ამჯერად ციხის ზედამხედველები უჩივიან. იზოლატორის თანამშრომლები ამტკიცებენ, რომ ტიმოშენკო მათ შეურაცხყოფა მიაყენა. ახალ ბრალდებას ტიმოშენკოს ადვოკატი მარაზმს უწოდებს. შეგახსენებთ, რომ სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების გამო სასამართლომ უკრაინის ყოფილ პრემიერ-მინისტრ შაშან ოქტომბერში 7 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. სპეცოპერაცია მექსიკაში, მექსიკის საპორტო ქალაქ ვეკაროქში პოლიციამ ნარკოტიკებით მოვაჭრეს 7 ეჭვმიტანელი აიყვანა. ერთ-ერთი მათგანი მეტსახელად მანიაკი ისაია ცნობილი ნარკოდაჯგუფების ლიდერი ფლორეს პანედა. პოლიციამ დიდი ოდენობით იარაღი და საბრძოლო მასალა ამოიღო. სპეცოპერაცია ვერაკრუში ანონიმური შეტყობინების საფუძველზე ჩატარდა. პოლიცია დარწმუნებულია, რომ მექსიკის ყურეში ნარკოოპერაციებს სწორედ ფლორეს პანედა გეგმავდა და თავადვე აკონტროლებდა. მასშტაბური სპეცოპერაცია ჩატარდა კოლუმბიაშიც. დაკავებულია ქვეყნის მთავარი ნარკოდილერი. ბოროტმოქმედი მეტსახელად სებასტიანი წლების განმავლობაში ნარკოტიკებით ვაჭრობდა. ამერიკელებმა კოლუმბიელებს ნარკოდილერის შტატებში ექსტრადაცია უკვე მოსთხოვეს. სებასტიანს პაბლო ესკობარის შთამომავლად მიიჩნევენ. მან ახალი დაჯგუფება ენვიგადო ესკობარის სიკვდილის შემდეგ შექმნა. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ბოლო 10 წლის განმავლობაში კრიმინალურმა დაჯგუფებამ კოლუმბიის ისტორიაში ყველაზე მეტი ადამიანი იმსხვერპლა. პოლიცია ნარკობარონის დაპატიმრებას ქვეყნის ყველაზე მასშტაბურ და წარმატებულ ოპერაციას უწოდებს. ტაიფუნით დაზარალებული შანხაი ქალაქში ქარის სიჩქარე საათში 150 კილომეტრს აღწევს. ქარიშხალმა სახლებს სახურავები გადახადა, ხეები კი ძირფესვიანად მოკლიჯა. ასევე წაქცეულია ელექტროგადამცემი ბოძები, რის გამოც რამდენიმე საათია ქალაქის ნაწილი ელექტროენერგიის გარეშე რჩება. ტაიფუნის შედეგად მოვარდილმა წყალმა დატბორა ქუჩები, ცულ დაიღუპა 3 ადამიანი, 1 მილიონი ნახევარი კი ქალაქიდან გაიყვანეს. სოფლებში ჩარჩენილ მოსახლეობას კი სტიქიის ზონის დატოვებაში მაშველები ეხმარებიან. ტაიფუნმა ჰაიკიომ შანხაიში 4000-ზე მეტი სახლი გაანადგურა. $1.5 მილიარდი ზიანი მიაყენა. ანსამბლ დიდგორის გასტროლი სანქტ-პეტერბურგში მომღერალ მგალობელთა გუნდი მართლმადიდებლური მუსიკის ფესტივალში მონაწილეობდა. სანქტ-პეტერბურგის აკადემიურ კაპელაში დიდგორმა სოლო კონცერტიც ჩაატარა. 2 საათიან კონცერტზე მომღერლებმა ქართული საგალობლები და ხალხური სიმღერები შეასრულეს. ანსამბლ დიდგორის საღამომ ანშლაგით ჩაიარა. მუსიკოსებმა გასტროლის ფარგლებში რამდენიმე მასტერკლასიც ჩაატარეს. გამოვყოფ მაინც პეტერბურგის გასტროლს, რადგან ესეთი სიტყვა და ესეთი ოვაცია ფაქტიურად ჩვენს არც ერთ გასტროლს არ მოყოლია. ფაქტიურად ანშლაგით ჩაიარა ამ ყველაფერმა და დამატებით გაიყიდა კიდევ ფეხზე დგომით დაახლოებით 100 ბილეთი.
Танго როგორც სამკურნალო საშუალება თუ ადრე არგენტინაში ცეკვა ტრადიციულად გატეხილ გულთან და უიმედო სიყვარულთან ასოცირდებოდა, დღეს ამ ცეკვით უკვე ბუენოს აირესის საავადმყოფოში დაინტერესდნენ. არგენტინელი ექიმები გულის დაავადებებს სწორედ ტანგოს დახმარებით კურნავენ. Argentinelli ekimebi amtkitseben rom tango gulit daavadebuli patsientebistvisats isetive uebari samkurnalo sashvaleba rogorc tsamlebi traditsiuli pekhit seirnoba an kidev dzunzuli tanto el tango como la milonga tamtkista rom tango isetive uebari tsamalia koronaluri arteriebisatvis rogorc pekhit seirnoba an tunda dzunzuli gamomdinari akidan sasrapot galmokhortsielet tangoti patsientebis mkurnalobis proekti e elaboramos Argentinelma ekima Alberto Marinam gulit daavadebulta originaluri mkurnaloba 2 წლის წინ ჯერ იმით სცადა რომ პაციენტებს ფეხბურთს ათამაშებდა. დღეს კი უკვე ორ შაბათობით ტანგოს კლასები აქვს გადაწყვეტილი პაციენტთა სამკურნალოდ. Marinas ინიციატივას სხვა ექიმებიც შეუერთდნენ. También el ejercicio es un medicamento. გამოკვლევებმა დაგვარწმუნა რომ ტანგო ზუსტად ისეთივე პოზიტიური ეფექტი აქვს როგორც წამლებს, შეიძლება უკეთესიც კი. ტანგო კარგად არეგულირებს ცნევას, ქოლესტერინს, კარგად მოქმედებს დიაბეტით დაავადებულებსაც. უკვე აღარაფერს ვამბობ სტრესების მოხსნაზე. Sedentarismo, el paciente deja de ser. Tango tim kurnalobas uke 50 patsienti apirebs. 67 წლის Aladino Malinardis წლებია გულის დაავადება აწუხებს. მას შემდეგ რაც ახალი მკურნალობის მეთოდი შესახებ შეიტყო, გადაწყვიტა ესეც სტატუსს. Seguro que voy a salir porque me gusta. Tango sekva ძალიან მიყვარს, მაგრამ არასოდეს მქონია შესაძლებლობა გაკვეთილებზე მეღო. ახლა შანსი მეძლევა რეაბილიტაციის კურსის ფარგლებში tango sekva პროფესიონალურ დონეზე ვისწავლო და თანაც გამოჯანმრთელდე. Bueno para Buenos Aires-ის საავადმყოფოში დღესდღეობით 150 გულით დაავადებული მკურნალობს, მათ შორის საკმაოდ მძიმე დაავადებულნიც, რომელთაც ოპერაციები აქვთ გადატანილი. ტანგოთი მკურნალობას ექიმების რჩევით უკვე 50 პაციენტი აპირებს. ასეთი იყო 9 აგვისტოს დღის სიახლეები. მე ამ ინფორმაციით დაგემშვიდობებით 21 საათზე კი თქვენ თავის საინფორმაციო გამოშვებაგეთ.